ფრონდეთ კლავ პირდაპირ ეთერში ნინო იესელიანი შემოგვიერთდა და გამიხარებ ჩვენთან ერთად ხარ საზაფხულო თემებით. საზაფხულო თემებით, რადგან დღეს გამოვიდა ახალი, ოკეი. ჩვენ უკვე მოვთხარი ჩვენს ტელემა. მინდა რომ წარვადგინოთ ახალი, ოკეი, რადგან ძალიან საინტერესო თემები გვაქვს, საინტერესო ინტერვიუები ანჟელინა ჟოლისთან და ბრედ პიტთან და საკმაოდ აქტუალური თემა არის, რადგანაც ამ ბოლო დროს ბევრი მითქმა მოთქმა არის იმ შესახებ, რომ შორდებიან, მაგრამ ოფიციალურად ამას არ დასტურებენ და აქედან გამომდინარე ეს ფიქრობთ, რომ მორიგი ჭორია. ძალიან დამწყდება გული. ბედნიერად და კარგად ცხოვრობენ თავიანთ ექვს შულთან ერთად. ასე რომ არ ვიცი მომავალში არავინ არ იცის საბოლოოდ გაშორდებიან თუ არა, მაგრამ ამ ეტაპზე ეს ჭორი არ დასტურდება. შემდეგ გვაქვს საინტერესო ინტერვიუ ჯონი დეპთან, გვაქვს საინტერესო ინტერვიუ ქართულ მსახიობებთან, როგორც არის დათო დარჩიო, სალომე არშბასთან ექსკლუზიური ინტერვიუ. აი, შეულებრივი ფოტოები და ჩინასთან ერთად. საფხულის ესეთი განწყობა აქვს საფხულო. და რა თქმა უნდა, ჩვენი რუბრიკა ფეშენისტა, სადაც გვაქვს ძალიან ბევრი საინტერესო თემა, როგორც არის მაგალითად საცურაო კოსტუმები, განსაკუთრებით აქტუალური ამ პერიოდში შესაბამისები და მომხი ბლელები, თვითონ ეს ბოჰემიან ფესტივალ შიკ, ანუ თელიანად ეს ფეშენისტა ეძღვნება ფესტივალ შიკ სტილს, რადგანაც ახლა ამ პერიოდში ძალიან ბევრი ფესტივალები არის და ჩხილების მოვლა, ოქროს სტატუებით, მის აქსესუარები, შემდეგ გადაცემებზე შემიძლია ძალიან დაშრემული ძალიან. ნინო არ დაგაგულოთ მის აქსესუარებზე, როდესაც იქნება, ჩემ მე უნდა მომიხერ ხო რამე ხო? ვიცი, ზუსტად მახსოვს და შემდეგ გადაცემებში ჩვენ გავაკეთებთ საინტერესო რუბრიკებს ამის შესახებ და რეპორტაჟებს თუ როგორ მოაროთ თმას, ჩხილებით, ოქროს სტატუებით ასე შემდეგ. თუმცა მანამდე სანამ შემდეგი კვირა მოვა, ბუნებრივია, აი აი ერთი წუთით მაყურებელსაც ვაჩვენებ, ეს არის თმის აქსესუარები. აი ესე მსგავსი აქსესუარის გაკეთებას დაპირდა ნინო. კი, რა თქმა უნდა და გამორჩევთ ამას თუ რას ნიშნავს და როგორ უნდა გავაკეთოთ.